Ამ ვიდეოში ვისაუბრებთ კომპლექსური რიცხვების კიდევ ერთ თვისებაზე და როგორ უკავშირდება კომპლექსური რიცხვები და წარმოსახვითი ერთეული როტაციას. დასაწყისისთვის გავიხსენოთ, რომ წარმოსახვითი ერთეული J, მისი განმარტება იყო, რომ მისი კვადრატი არის -1 სტოლი, ერთგვარი დეფინიცია ეს. და ახლა მოდი ვნახოთ, რა ხდება, როდესაც სხვადასხვა ხარისხში ავიყვანთ აი ამ ჩვენს წარმოსახვით ერთეულს. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ 0 ხარისხში ავიყვანოთ J. ნებისმიერი რიცხვის 0 ხარისხში აყვანით, ვიღებთ 1-ს და J ხარისხად 0-იც იქნება 1 და მოდი აქ გავაკეთებ კომპლექსურ სიბრტყეს, რომელზეც დავიტანთ ჩვენს მიღებულ შედეგებს. კომპლექსურ სიბრტყეზე Y ღერძი არის წარმოსახვითი ნაწილი, ანუ imaginary ნაწილი და X ღერძი არის რეალური ნაწილი. და ამ შემთხვევაში J ხარისხად 0 გვაძლევს X ღერძზე, ანუ რეალურ ღერძზე წერტილს, რადგან არ გააჩნია წარმოსახვითი კომპონენტი აი ამ რიცხვს. შემდეგი იქნება 1, ანუ J ხარისხად 1, რა თქმა უნდა, უკან გვაძლევს ისევ J-ს. და ამ შემთხვევაში პირიქით არის, ამას მხოლოდ წარმოსახვითი კომპონენტი გააჩნია და რეალური კომპონენტი არ გააჩნია და შესაბამისად წარმოსახვით ღერძზე ერთი ერთეულის სიმაღლით განთავსდება ეს წერტილი. J კვადრატი, ანუ მეორე ხარისხი, დეფინიციისამებრ, როგორც დასაწყისში ვთქვით, იყო -1 სტოლი. ანუ ეს წერტილი იქნება კვლავ ისევ რეალურ ღერძზე, ოღონდ ნეგატიურ მხარეს -1 დაშორებით 0-დან. შემდეგი მოდი გავიგოთ J ხარისხად 3 და ამ შემთხვევაში J ხარისხად 3 შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც J კვადრატი გამრავლებული J-ზე და რადგან უკვე ვიცით, რომ J კვადრატი არის -1 სტოლი, ეს მოგცემს -1 გამრავლებული J-ზე. რაც საბოლოოდ არის უბრალოდ -J. და ეს -J განთავსდება წარმოსახვით ღერძზე -1 ერთეულით ქვევით 0-დან. და ახლა შეგვიძლია განვაგრძოთ იგივე პროცესი, შემდეგ გავიგოთ J მეოთხე ხარისხად, რომელიც შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც J მესამე ხარისხად გამრავლებული J პირველ ხარისხზე. ანუ ეს იქნება -J გამრავლებული J-ზე, რაც მოგცემს -J კვადრატს და როგორც ვიცით, -J კვადრატი იყო, უბრალოდ J კვადრატი არის -1 და საბოლოოდ გვექნება -1, რაც დაგვიბრუნებს უკან 1-ს და ეს წერტილი იქნება აი აქ განთავსებული რეალურ ღერძზე. ოღონდ უკვე განვათავსეთ ეს, ამიტომ აი Z დაედება, ესე ვთქვათ. შემდეგი ხარისხი არის 5, J მეხუთე ხარისხად, იქნება J მეოთხე ხარისხად გამრავლებული J-ს პირველ ხარისხზე და უკვე ვნახეთ, რომ J მეოთხე ხარისხად იყო 1 სტოლი და J პირველ ხარისხად არის უბრალოდ J. და ამ შემთხვევაში ანუ J მეხუთე ხარისხად უბრუნდება თავის თავს, რაც იყო პირველ ხარისხად და ხდება ისევ J. და ამ შემთხვევაში ეს წერტილიც უკვე განთავსებულია ჩვენს კომპლექსურ სიბრტყეზე. და თუ გავიმეორებთ აი ამ პროცედურას, ეს ციკლური თვისება აქვს ჩვენს წარმოსახვით ერთეულს, როდესაც ხარისხებში ავყავს, რომ ის იღებს მნიშვნელობას 1J -1 -J, 1J -1 -J და ასე შემდეგ. და ახლა შეგვიძლია დავფიქრდეთ, თუ რა კავშირშია მობრუნება ან როტაცია აი ამასთან, ეხლა რაც გავაკეთეთ J-ს ხარისხებში აყვანასთან. ამისთვის მოდი წარმოვიდგინოთ, რომ თავდაპირველად გვაქვს რაღაც ვექტორი, აი ეს ვექტორი J ხარისხად 0 ვექტორი, რომელიც საწყისიდან მიემართება რეალური ღერძის ერთეულამდე. და თუ კი აი ამას, ანუ 1-ს გავამრავლებთ J-ზე, ჩვენ ვიღებთ აი ამ ვექტორს, რომელიც არის შემდეგნაირი, განთავსებულია წარმოსახვით ღერძზე. და ამ დროს რაც მოხდა არის, რომ ამ J-ზე განმრავლებით მოხდა 90 გრადუსიანი მობრუნება აი ამ ვექტორის და მივიღეთ ვექტორი, რომელიც ზევითაა მიმართული. თუ კიდევ ერთხელ გავიმეორებთ ამას, ანუ კიდევ ერთხელ გავამრავლებთ ამ ყველაფერს J-ზე, ეს იქნება უკვე J კვადრატი და J კვადრატის ვექტორი რომ დავხაზოთ, იქნება მიმართული -1-სკენ რეალურ ღერძზე. ანუ კიდევ ერთხელ მოbrunდა
90 გრადუსით. შემდეგ კიდევ ერთი გამრავლებით, ვიღებთ j-ს კუბს და ამ შემთხვევაში უკვე ვიცით ქვევით, რომ j-ს კუბი იყო -j და მეორდება იგივე, ანუ კიდევ ერთხელ მოტრიალდება 90 გრადუსით. და რა თქმა უნდა, j-ს მეოთხე ხარისხიც ვიცით, რომ არის ერთი სტოლი და შესაბამისად კიდევ ერთი მოbrunება იქნება კიდევ ერთ j-ზე გამრავლება. და ანუ რომ შევაჯამოთ ვექტორებად თუ გამოვსახავთ ჩვენს კომპლექსურ რიცხვებს, j-ზე გამრავლება ატრიალებს მათ ვექტორს 90 გრადუსით და ანუ ეს j არის ესეთი რიცხვი, რომელზე გამრავლებითაც შეგვიძლია რომ კომპლექსური რიცხვები მოვაბრუნოთ. გარდა ამისა, რომ ეს საოცარი თვისება ახასიათებს წარმოსახვით ერთეულს, რომ აბრუნებს კომპლექსურ რიცხვებს 90 გრადუსით, კიდევ ერთი თვისება, რომელიც შეიძლება გამოგვადგეს მათემატიკურ გამოთვლებში, არის რომ გავიგოთ რა არის j-ს შებრუნებული ვერსია, ანუ ერთი შებარდებული j-სთან. და ამ შემთხვევაში შეგვიძლია ეს გავამრავლოთ, აი ეს რიცხვი ერთი შებარდებული j-ზე გავამრავლოთ j შეფარდებული j-სთან, რაც უბრალოდ ერთია, ანუ აქ ერთზე ვამრავლებ. და ამ შემთხვევაში ზევით მივიღებთ უბრალოდ j-ს და ქვევით გვექნება j გამრავლებული j-ზე, რაც არის j კვადრატი. და წეღან, როდესაც ვითვლით j-ს სხვადასხვა ხარისხს და ასევე დეფინიციით, განმარტებით j-ს, ვიცით რომ j კვადრატი არის -1, ანუ ვიღებთ j შეფარდებული -1-თან, რაც არის უბრალოდ -j. ანუ j-ს ინვერსი ერთი შეფარდებული j-სთან უდრის -j-ს და ეს უბრალოდ მათემატიკურად დაგვეხმარება ხოლმე რომ გავამარტივოთ გარკვეული კომპლექსური გამოსახულებები. ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო და თუ რამე ახალი და განსაკუთრებული გაიგეთ ამ ვიდეოში, ალბათ კარგი იქნება თუ გადახედავთ ხანის აკადემიაზე არსებულ კომპლექსურ რიცხვებზე ვიდეოებს, სადაც უფრო მეტად დეტალურად არის განხილული მათი თვისებებიც და მათემატიკური გამოყენებაც.